ესე იგი, ამ სათითეზე რო ვიდეო ჩავწერე საწმენდ საშუალებაზე პირველი კბილებისთვის, ბავშვებს რო პირველი კბილები ამოუვათ, ერთი აჟიოტაჟი იყო, რომ ანუ ჯაგრისი არ შეიძლება, ჯაგრისი არ შეიძლება და შეიძლება, მეგობრებო, შეიძლება. მე ვარ ქეთი სტომატოლოგი და ეხლა უნდა გაჩვენოთ ძალიან კარგი საბავშვო ჯაგრისი, რომელიც შეგიძლიათ თავისუფლად გამოიყენოთ პირველივე კბილის ამოსვლისთანავე. ეს არის Silver Care-ის საბავშვო ჯაგრისი, რომლის გამოყენებაც შეგიძლიათ 6 თვიდან 36 თვემდე. ძალიან რბილი ჯაგრულები აქვს, რაც უზრუნველყოფს პატარასთვის კომფორტს, რომ არ ეტკინოს კბილების გამოხეხვა. ძალიან მომწონს მისი სახელური, იმიტომ რომ პატარას რომ ხელში მივცეთ, ძალიან მარტივად დაიჭერს თავისი პატარა თითუნებით და ასევე დააკვირდით აი ამ ამობურცულ წერტილებს სახელურზე. პირში ჩაიდებენ და ღრძილები რო ეკავებათ, კარგად მოიქავებენ. ასევე Silver Care-ს აქვს მოზრდილი ბავშვებისთვისაც ჯაგრისები, სხვადასხვა დიზაინში. ესენიც ასევე ძალიან რბილია და უსაფრთხოა გამოსაყენებლად. მე ძალიან მიყვარს, როდესაც აქვს ესეთი სადგამი, იმიტომ რომ ბავშვების ჯაგრისები უფრო მოკლეა ხოლმე და არ მიყვარს საერთო ჭიქაში ჩადება, იმიტომ რომ შეიძლება ჩაიმალოს თუ მაღალი ჭიქა მაქვს და ეს სადგამი კომფორტულია, რომ ჭიქის გვერდით ესე ვაკუუმით დაეწებება და თავისთვის დგას. Silver Care-ის ჯაგრისების შეძენას შეძლებთ PSP სააფთიაქო ქსელში. გახსოვდეთ, მე არასდროს გირჩევთ ისეთ რამეს, რასაც არ გამოვაყენებინებდი საკუთარ შვილებს.